რაც დრო გადის მეტია მონატრების წუხილი იმ ადამიანებისთვის ვინც დაკარგა შვილები ვინც დაკარგა მეუღლეები ვინც დაკარგა მშობლები მაგრამ ჯერა როდესაც ქართველი აფხაზი და ოსი დედები ერთმანეთს ეტყვიან სამძიმარს იქნება ჩვენი ქვეყნის გამხდენების დასაწყისი 12 წელი გავიდა მაგრამ ძალიან ძალიან მენატრება ჩემი შვილი მადლობელი ვარ რუსთავის მერის რომ ასე ახსოვს ჩვენი შვილები მე მაინც ვამაყობ ჩემი შვილი ვისურვებ ის რომ გამთლიანებული ყოფილიყო საქართველო და გამთლიანებული საქართველოს შეცხოვროს მათ დანატოვროს